მოგესალმებით, ჩვენ ვაგრძელებთ საუბრებს მართლმადიდებელი ეკლესიის სუფთისმსახურების შესახებ, ლიტურგიკის კურსის სხვადასხვა თემაზე. ჩვენი საუბრები მიმდინარეობს ქუთათელ-გაენათელი მიტროპოლიტის მეუფე იოანე გამრეკელის მაღალყოვლადი სამდილოსის ლოცვაკურთხევით. Ჩვენ უკვე გვქონდა რამდენიმე საუბარი, რომელიც ეხებოდა მართლმადიდებელი ეკლესიის კალენდრის, ასე ვთქვათ, ზოგადად საეკლესიო კალენდრების ანალიზთა, სადაც ჩვენ დასკვნა გავაკეთეთ, რომ ის კალენდარი, რომელთაც ლოცულობს ჩვენი წმინდა ეკლესია, იულიუსის კალენდარი, კომპლექსური ანალიზის თვალსაზრისით, აღდგომის დღესასწაულის ოთხი პირობის თვალსაზრისით, თუ შევადარებთ დანარჩენ კალენდრებთან, ჩვენ დასკვნა გავაკეთეთ, რომ ეს ჩვენი კალენდარი აღმოტებულია ყველა დანარჩენ კალენდარზე. Da, da, omtavret, amuculet, calendrebis, ale muculubit, didi tema, e ha, ce ne dremandeli sau bari, ce gvinda David Scott, zogadat, martma de bile clasie, știi, sahurebis, zogadim, ahasia, teblebis, ce sahib, am tema să-mi uculat, ce ne gelațasul academii, bacalauriatis, facultetis, seminaristis, misi, meurecursis, liturgicis, programis, სახელმწიფო დაუბეჭდა 2020 წელს და ამ კურსის მიხედვით შევეცდებით დღევანდელი საუბარი, რომ ზოგადად ვინც დაინტერესებულია ჩვენი ეკლესიის ღვთისმსახურებით მრევლისთვის თუნდაც, მეტნაკლებად სტუდენტებისთვის იყოს გასაგები. ჩვენ თქვა დავიწყოთ იმით, რომ ზოგადად ჩვენს წმინდა ეკლესიაში მსახურებები შეიძლება ორ ჯგუფად განვიხილოთ, ორი ტიპად ჩამოვაყალიბოთ. არის მსახურებები, რომლებიც იწოდებიან საზოგადო მსახურებებად, და არის კერძო მსახურებები. იოლად რომ კონდეს გონებაში, ასე ვთქვათ, ერთმანეთისაგან გამიჯნული ეს მსახურებები, თქვათ ის, რომ რომელზედაც სავალდებულოა მორწმუნე აღსარებელი მაზიარებელი ქრისტიანის დასწრება, ეს საზოგადო მსახურებები კონკრეტულად, რომელიც დროის ფაქტორით არის დაფიქსირებული, აუცილებლად მას ასრულებს სასულიერო იერარქი, სასულიერო პირი და უშუალოდ მღვდელმთავარი სამღვდელმთავრო ტაძრებში, ამ მღვდელი სამღვდელო მსახურებაში მრევლთან ერთად და აუცილებლად მრევლის მოხმობის მიზნით, ამ შემთხვევაში თითოეული მსახურების დაწყების წინ ირეკება ზარი. ზარი გულისხმობს იმას, რომ მსახურებისთვის ემზადებით, მრევლი უნდა შეუმბრძანდეს ტაძარში. Da, მეორე ტიპის მსახურებები, კერძო მსახურება, განსხვავებულია ამ თვალსაზრისით, რომ მას არც ფიქსირებული დრო აქვს, უმეტეს შემთხვევაში შეიძლება დღეღამის თითქმის, ნუ დღის ძირითადად რასაგულველია, დღის ნებისმიერ მონაკვეთში შეიძლება მოვიდეს ადამიანი, სურდეს აიმე კონკრეტული მსახურება, თხოვს, მოწყვარს ერთი ადამიანი ან თავისთვის, ან თავისი ოჯახისთვის, შეიძლება ან საჯამთელო მსახურება, ან დაუშვათ გარდაცვალებული ყავს ვინმე და პანაშვიდის შესრულება უნდა, ამას ფიქსირებული დრო არ ჭირდება, არც ხალხის კრებულის დასწრება ჭირდება, არც ზარის დარეკვა ჭირდება, ანუ კერძო მსახურება ფაქტიურად შეიძლება ჩატარდეს ისე, რომ ერთმა ადამიანმა ან ერთი ოჯახის წევრებმა ერთობლივად შეასრულონ რაიმე კონკრეტული მსახურება მოწყვართან ერთად და ფაქტიურად მას სხვები არ ესწრებიან, სავალდებულო არ არის რასაგულველია მასზე დასწრება. Ეს შეიძლება წარმოვიდგინოთ ნათლისღების საიდუმლოს, როგორც საიდუმლოებები, ასევე კერძო მოქმედებები. ჩვენ ამას ცალ-ცალკე შევეხებით. დავიწყოთ იმით, რომ საზოგადო მსახურებები, ჩვენ რაც ვთქვით, რომ რომელზედაც მრევლის დასწრება აუცილებელია და რომელიც გვირგვინდება წირვით, რომელზედაც ჩვენ წირავთ უსისხლო მსხვერპლს, უფლისმიერ დაწესებულს, პურსა და ღვინოს, რომელიც სულიწმიდის მაზლით იცვლება წირვის პროცესში ქრისტეს ხორცად და სისხლად და რასაც ვეზიარებით ჩვენ, ეს არის ყველაზე უდიდესი მსახურება და აი ამ მსახურების გარეშე ზოგადად შეიძლება ითქვას ჩვენი წმინდა ეკლესიის სწავლებით, რომ ჩვენ სიცოცხლეს აზრიც არ აქვს, თუკი ჩვენ არ ვესწრებით წირვალოცვას და თუკი ჩვენ არ ვეზიარებით უფლის უკვდავ ხორცსა და სისხლს. ამით ჩვენ უფალი განიჭებს ფაქტიურად
maradiul sitsotsxles rogorc ak gulisqot mitsere tskhovrebashi aseve gardatsvalobis shemdeg anu sasupevels imkvidrebs chvenis mida eklesiis stavlebit kholot is mortune khristianebi romlebits eziarebian intensivurat esrebian tsirvalotsas emzadebian am saidunlosatvis da eziarebian khristes khortsa da sisqs ekhla rats shekheba es sazogado msakhurebebi chvenis mida eklesiis tipikonit არის საოცრად მოწესრიგებული და ციკლურად აღესრულება განმეორებადია ამის თქმა გვინდა ციკლურად აღესრულება სულ ჩვენ ეკლესიას ტიპიკონის მიხედვით აქვს სამი ციკლის მსახურება ყველაზე პატარა ციკლი ეს არის დღეღამური ციკლი ანუ მისი პერიოდი არის ერთი დღეღამე ესე იგი 24 საათი და 24 საათში მეორდება ეს მსახურებები მეორე ციკლი არის კვირის შვიდეულის ციკლი რომელიც კვირის დღეების მიხედვით ცვალებადობს და შესაბამისად მისი პერიოდი უკვე ერთი კვირა ხოლო მესამე ციკლი უკვე წლიური ციკლია ერთი წელიწადია მისი პერიოდი აქ გამსაზრული არის რომელი თვია წელიწადის რომელი რიცხვია და ყოველი თვის ყოველ რიცხვს აქვს თავისი პერსონალური მსახურება ჩვენ ამას წმიდის მსახურებას ვეძახით ანუ ნებისმიერ დღეს წელიწადის ნებისმიერ თვის ნებისმიერ დღეს კალენდრის მიხედვით განეკუთვნება ამა თუ იმ წმინდანის ხსენება და აი მისადმი მიწუნილი მსახურება სრულდება ჩვენს წმინდა ეკლესიაში ანუ რომ დავიწყოთ თავიდან ერთი დღეღამის განმავლობაში რა მსახურებები სრულდება ჩვენ ახლა რასაკვირველია ადამიანები ყოველდღიური ცხოვრების ამ რეჟიმში 24 საათი მსახურებაზე ვერ ცუდგებით და ვერ შევასრულებთ ასე მსახურებას ამიტომ ტიპიკონს ეკლესიას განსაზრული აქვს რომ რაღაც დონეზე მოხდეს ისე რომ გაუსაძლისი არ იყოს არამედ გასაძლები იყოს ადამიანისათვის ამ მსახურებაში მონაწილეობა შესაბამისად 24 საათში 24 საათიან ციკლში ჩვენ გვაქვს სულ სამი მსახურება ეს არის საღამოს მსახურება არის დილის მსახურება და არის დღის მსახურება და თითოეულ მსახურებაში სამ-სამი ლოცვა სრულდება. Ანუ ლოცვას ჩვენ ზოგადად უწოდებთ სამ-სამი ასე ვთქვათ დასახელება შემადგენელი ნაწილებია ამ მსახურებისა. Თუნდაც საღამომსახურება დავიწყოთ, საღამომსახურებაში ჩვენ გვაქვს ჯერ მეცხრე ჟამნი, შემდეგ სრულდება მწუხრის მსახურება და ბოლოს სრულდება სერობის მსახურება, მცირე სერობის მსახურება. Sul jamshi es samive msakhurebis ertobliobas ezodeba sagamos msakhureba. Analogiurat dilis sakhurebashi chven gvaqs shvagami shamni, shemdeg tsiskari, shemdeg pirveli shamni. Da bolos dghis msakhureba aseve sami aratanabari msakhurebisagan shedgeba mesame jamni, meekhse jamni da tsirva. Anu ის მსახურება რომელიც აგვირგვინებს ზოგადად ჩვენს ეკლესიურ მსახურებებს ყველაზე უაღმატებულესია ყველაზე ასე ვთქვათ საპატიოა და ყველაზე უმნიშვნელოვანესი მსახურება ყველანაირი განზომილებით ანუ აქ ჩვენ ვამზადებთ შესაწირწყვენს წირავთ ვამზადებთ მრევლს მე ამ მსხვერპლის შეწირვისა და შემდეგ მაცხოვრის უკვდავ ხორცთანაც სისხლთან ზიარებისათვის და შესაბამისი ლოცვებით და შემდეგ უკვე ზიარებით მის უკვდავებას. Და შესაბამისად წირვა იმდენად დიდი მსახურება, რომ ყველა დანარჩენი ჯამში ახლა ჩვენ ამ სამ მსახურებაში საღამოს დილის და დღის მსახურებაში თითოეულში სამ-სამი ლოცვა ვთქვით, ანუ ჯამში 9 ლოცვა გამოვიდა. Და ყველაზე დიდი და ყველაზე უაღმატებულესი როგორც თვით არის წირვა. ყველა დანარჩენი სწორედ წირვას წინ უსწრებს იმის გამო, რომ ნებისმიერი მორწმუნე მართლმადიდებელი ქრისტიანი მოამზადოს ზიარების საიდუმლოსათვის, რომ ეს ჩვენთვის უფალთან შეერთება და თანაზიარება იყოს არა დასასჯელი, არამედ ცოდვათა მომტევებელი და მაცხოვნებელი თითოეული ჩვენთაგანისათვის.
Da, așa să vom însă, dar mi-am zis că hangzliu mămza de băcir de ba păcătura, teli casuli săgamutan vițrep cu un lotșoasta, sătrat tris schwadrem de tormet saatse da savarau de trotuat, tiliam mămtau de ba da cu un ucve beziere bit Criste sugdau xorcada sesos. Echla răce xeba zogadat am 88 საათიან ციკლში განსაზღვრული არის ის რომ ყოველ 88 საათში მეორდება თითოეული დასახელებული მსახურება და უშუალოდ მწუხრი დღეს საღამოს რომ შესრულდება ხვალ საღამომდე მწუხრი აღარ სრულდება ერთ დღეში 88 საათში ფაქტობრივად მეორე მწუხრი აღარ შესრულდება ანალოგიურად თუნდაც დღეს დილით ციცკარი რომ უნდა შესრულდეს ის ციცკარი და უშუალოდ 24 საათ შემდეგ შეიძლება შესრულდეს უკვე რასაგვირველია თემატურად იქ სტრუქტურა მისი არ შეიცვლება უბრალოდ საკითხავი მასალა თემატიკა შეიცვლება იმიტომ რომ სხვა წმინდანის მსახურება იქნება სხვა დღის მსახურება იქნება ანალოგიურად წირვა რასაც ვამბობ ჩვენ წირვაც ასე ანუ ყველა მსახურება რომელიც შედის ამ დღეღამურ ციკლში 24 საათ შემდეგ მეორდება Cigni romelic camoi reneba am ciclis sahure bișesasulibro, ce înțeleg de eclesia și itodeba jamanat. Anu jami, cueli cartuli sa literatură terminia romelic drois erca cagniștos, anu erca atiani monacuetia droisa, se rutca romelic jamia, guaso cuen. Tundat, ați văzut sahare bidan, mați chorisi cavi, venachis mușake bice sahe, pirul jamze, tris, pirul jamze, mesamze, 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 tu metertmete jamze, ro, mușe bi venachi, caiguana sa mușa uta, o las mere, tavisi sa zgauri gada uha, da esi gavi guaxos, anu, i kat sahare bice uli, terminia, sahare bați im termin, si hrenim sa zgadat, es nișnaus, concretul saac, mesre jami, mesre saac, nișnaus, tris, ganzomile bași, მე-11-ს და ასე შემდეგ. Ეხლა რაც შეეხება ამ ციკლს ჯამში ძირითადად თემატურა ჯამი შედგება ფსალმუნებისაგან, ძველი აღთქმის დავით წინასწარმეტყველის ფსალმუნებისაგან, ასევე შედგება ის მაცხოვრისა და ყოვლადწმიდა ღვთისმშობლის უპირატესად, მაცხოვრისა და ყოვლადწმიდა ღვთისმშობლისადმი მიწვნილი ლოცვებისა და ასევე თვედარიცხვის მიხედვით, თუ კვირიშვიდეულის დღეების მიხედვით, წმინდანების ან ამ დღისადმი განკუთვნილი წმინდანების ტროპარ კონტაქტებისაგან. Და ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ მთელი წლის განმავლობაში ვიყენებთ ჩვენ ამ ციკლს ღვთისმსახურების დროს, სატაძრო ღვთისმსახურების დროს. Რა შეიძლება ახლა რომ გადავიდეთ ჩვენ მეორე ციკლზე? Მეორე ციკლი ჩვენი წმინდა ეკლესიისა, როგორც ვთქვით, არის კვირიშვიდეულის ციკლი. კვირიშვიდეულის ციკლი გულისხმობს იმას, რომ კვირის დღეების მიხედვით ჩვენ სხვადასხვა მსახურებას ვასრულებთ. Კვირის დღეები ჩვენი წმინდა ეკლესიაში ითვლება კვირა დღით. კვირა არის პირველი დღე. Შემდეგ ორ შაბათი მეორე და ასე შემდეგ და კვირის შვიდეულს ანუ შვიდივე დღეს მეშვიდე დღე არის შაბათი. დასაგვირველია ჩვენ კალენდრების თემაზეც ამას შევეხეთ, გავიხსენეთ მეექვსე დღეს რო შექმნა ღმერთმა ადამიანი და ეს მეექვსე დღე პარასკევია და კვირა რომ წმინდა სახარებაში იწოდება ერთ შაბათად. Ანუ პირველი დღეა ამ შვიდეულებისა, ხო? Და ახლა ნახოთ კვირა დღეს ამ შვიდეულებში ყველაზე აღმატებული კვირა არის, დასაგვირველია და კვირა დღეს ჩვენი წმინდა ეკლესია თითქმის მთელი წლის მანძილზე ნებისმიერ კვირა დღეს რამდენიმე გამონაკლისის გარდა ჩვენი წმინდა ეკლესია იხსენებს იმ უდიდეს მოვლენას, რაც ჯვარცმის შემდეგ მესამე დღეს დაგვირგვინდა მაცხოვრის ბრწყინვალე აღდგომით. ეს არის დღესასწაულთა დღესასწაული და ჩვენ ნებისმიერ კვირას შეიძლება ითქვას რამდენიმე გამონაკლისის გარდა გვაქვს ტაძარში აღდგომის მსახურება და აქედან გამომდინარე თითქმის იმ რამდენიმე გამონაკლისის გარდა თითქმის ყველა კვირა დღეს მისი მსახურება რომ იწყება შაბათ საღამოს შესაბამისად ჩვენ ყველა ტაძარში მიუხედავად იმისა
visi sahelobis tazarși vasule, ce nu sahurebas, nebismir tazarși, ce nu sahurebas, analogiaze, da, opțiune, matshoris, outgomis, hats, radgan, itzreba, vidis sahurebas, viragulis, hops, matshoris, outgomis sahurebas, itzreba, outgomis sahurebas, și asabam, sad, tazarși, centrul analogiaze, aris, outgomis, hati, da, zanebul. Da, es, ert, triani, sahureba, da, gurgunde, bagvili, ciruit, da, și am de gogo, gura sahamus, tukim sahureba, da, itzreba, es, ucui, aric, leba, outgomis sahureba. Își creează urșabat însă măsăcureba da, și asta bămisat, omule, naugomis chati, agari creează da de bolii centralul analogie, iar am adres chati daideba. Echipa ce echipa, anul celul scădăs cu trei bismi chetui, tuiș măsăcureba să găsule, pentru niți vede eclesia. A cauțiile blat, tău tău cu tân mîn de robit, da tân, pentru eclesii este strigiro da vina, cu tăgat, ticuș cronologiurat da laga eclesiam. Am trei bismi credut masahure bebi. Tunca, adgum radgan olaze uahmate bulesia, amito pirvelitre, aris matshuris pitsinuali adguma seșuneba, matshuris adgumi sadmi mitsunim sahure ba. Dar ceh baur șabat, radgan vidrehilul samporu șeknida upalimanam deman uhilavi samporu șekna, șesaba misa, dacă dan gaundina, ce nici bida eclesia, ur șabat obit, canaditeps uhorțot zalebs, angeluzeps. Teli tavisi dasebit, da, განსაკუთრებით გამორჩეულად მათგან მთავარანგელოზების მსახურება ნაღესულება ურშაბათობით. Თუმცა კიდევ ვამბობთ, რომ სრულიად ყველა უხორცო ძალებისა. Სამშაბათობით ჩვენი წმინდა ეკლესია განადიდებს უკვე ძველი აღთქმის ასე ვთქვა, თუ ხილავის სამყაროს შემდეგ უკვე ხელული სამყაროს შექმნა, ძველი აღთქმის წინასწარმეტყველებს და ყველა ასე ვთქვათ მართლებს და ამ ძველი აღთქმის წინასწარმეტყველებიდან გამორჩეულა ჩვენი წმინდა ეკლესია განადიდებს გამოარჩევს წმინდა იოანე ნათლისმცემელს წინამორბედს უფლისა და ამას სავსებით დამსახურებულად ერგო ეს გამორჩეულობა რადგან თავად მაცხოვარმა გამოარჩია ის წმინდა სახარებაში ვიცით მაცხოვარი ბრძანების მის შესახებ რომ დედის მუსლიდან არავინ შობილა უაღმატებულესი ვიდრე არის იოანე ნათლისმცემელი და შემდეგ უკვე მომდევნო დღეს ოთხშაბათს ჩვენი წმინდა ეკლესია იხსენებს აღასრულებს მაცხოვრის ჯვრისადმი მიწვნილ მსახურებას ჯვარს განადიდებს იხსენებს ჩვენ მაცხოვრის ჯვარს დამოუკიდებლად არ განიხილავს ჩვენი ქრისტიანული ეკლესია ჯვართან ერთად იგულისხმება მაცხოვრის ვნება ჯვარზე ჯვარი და ჯვარცმა ჩვენთვის განუყოფელია მაცხოვართან ერთად რა საგვირველია ვიხილავთ ამ მსახურებას ანუ მაცხოვრის ვნებას ჯვარს რაც შეეხება ხუთშაბათს ხუთშაბათს უკვე ახალი აღთქმის წმინდანების განდიდების დღია, ხუთშაბათს ახალი აღთქმის წმინდანებს განადიდებს ჩვენი წმინდა ეკლესია და მათგან უპირველეს ყოვლისა მაცხოვრის უახლოესი მოწაფეები, ანუ მოციქულების განდიდება ხდება, მოციქულთა ორივე დასი აქვს ნაგულისხმები, როგორც 12-თაგანი, ასევე 60-თაგანი დასი მოციქულებისა და რადგან მოციქულები მხოლოდ პირველ საუკუნეში მოღვაწეობდნენ და შესაბამისად მომდევნო საუკუნეებში მოციქულები უკვე აღარ იყვნენ, ამის გამო წმინდა ეკლესია ამავე დღეს მათთან ერთად აკავშირებს მათი საქმეების გამგრძელებლებს, განადიდებს ვიდრე უფლის მეორედ მოსვლამდე, ესენი არიან მღვდელმთავრები. Და ესე იგი ხუთშაბათობით ჩვენი წმინდა ეკლესია განადიდებს როგორც მოციქულთა დასებს, ორივე დას 12-სა და 60-თან მოციქულებს, ასევე მღვდელმთავრებს და მღვდელმთავრებიდან გამორჩეულია წმინდა ნიკოლოზი. Თუმცა ყველა დანარჩენ მღვდელმთავრებს განადიდებს ჩვენი წმინდა ეკლესია. Რაც შეეხება პარასკევს, პარასკევს ასევე ჩვენი ეკლესია იხსენებს ჯვარს და ჯვარცმას, რადგან ვიცით, რომ პარასკევს შექმნილი ადამი პარასკევს უკვე დაეცა ცოდვი, ჩვენ ამაზე კალენდრის თემების განხილვის დროს ვისაუბრეთ და მაცხოვრმა გადაწყვიტა ისევ თითქოს თავიდან ქმნიდა ადამს
რომ თავისი ვნება ხორცელი სიკვდილი სწორედ პარასკევ დღეს გადაწყვიტა და პარასკევ დღეს გამოიხსნა პარასკევ შექმნილი ადამიანი და პარასკევ დაცემული ადამიანი ზოგადად და ამიტომაც მისი ჯვარცმა იხსენიება მისი ვნება მისი თავდადება მისი სიყვარული მთელი კაცობრიობისა და სწორედ ამიტომაც ვთქვით ჩვენ რომ მეორე ადამიანს უწოდებს ჩვენი წმინდა ეკლესია მაცხოვარს იესო ქრისტეს. რაც შეეხება შაბათს, შაბათს უკვე მეშვიდე დღეა, მთავრდება შვიდეული, შაბათს ჩვენი წმინდა ეკლესია განადიდებს წმინდანთა ყველა დანარჩენ დასებს. ესენი არიან მოწამეები, ღირსი და ღმერთშემოსილი მამები თუ დედები, უვეცხლო მკურნალები, აღსარებლები და ასე შემდეგ ყველა დანარჩენი დასი და ამათთან ერთად, რადგან შესაქმნის 6 დღის შემდეგ მეშვიდე დღეს უფალმა განისვენა, ამიტომ ჩვენი წმინდა ეკლესია მეშვიდე დღეს შაბათობით იხსენებს იმ ადამიანებს, რომლებიც მოღვაწეობდნენ ჩვენამდე ან ჩვენს ეპოქაში, ჩვენს პერიოდში და უკვე დაამთავრეს ეს მიწიერი ცხოვრება, განისვენეს ამ წუთი სოფლის ასე ვთქვათ საზრუნავებისა და ამ ბოროტი წუთი სოფლის საცდურებისაგან და დატოვეს ეს მიწიერი სამყარო და გადავიდნენ იმიერ ცხოვრებაში. Და აი მათთვის ლოცულობს ჩვენი წმინდა ეკლესია შეავედრებს უფალს მათი სულების ცოდვათა მოტევებას და მათი სულების სასუფეველში დამკვიდრებას. ამით შვიდივე დღე ამოუწურეთ ჩვენ, შეიძლება დავსვათ კითხვა, რომ ყოვლადწმიდა ღვთისმშობელი რომელ დღეს იხსენიება. ყოვლადწმიდა ღვთისმშობელს ჩვენი წმინდა ეკლესია განადიდებს შვიდივე დღეს. Ჩვენ ამას ტიპიკურ ნიუანსებს ახლა და წვრილმანებს აქ რასაგვირველია ვერ შევეხებით, თუმცა თუ მსახურების დროს, მსახურების პროცესში ძალიან კარგად დავიჭერთ ყველა ტროპარს თუ საგალობელს, აუცილებლად მოგხვდება ყურში და დავაფიქსირებთ, რომ ნებისმიერ დღეს ღვთისმშობლისადმი მიწვნილი ლოცვა იკითხება მედავითნის მიერ ან გუნდი გალობს საგალობლებს, რომლებიც ეწყობა ყოვლადწმიდა ღვთისმშობელს. ანუ შვიდივე დღეს სრულდება ღვთისმშობლისადმი მიწვნილი ლოცვები. მაგრამ გამორჩეულა ჩვენი წმინდა ეკლესია ამ შვიდი დღის პროცესში, მანძილზე გამორჩეულად კიდე უფრო დიდი, ასე ვთქვათ, ტიპიკონური დატვირთვით ყოვლადწმიდა ღვთისმშობელს განადიდებს კვირას, ოთხშაბათსა და პარასკევს. ამით, ესე იგი, ჩვენ მიმოვიხილეთ ეს შვიდივე დღის მიხედვით, ვის განადიდებს ეკლესია. ეხლა ვთქვათ, რომ თემატურად რა არის ამ საკითხავების მასალა. ესენი არის ფაქტობრივად უკვე ჰიმნოგრაფიული მასალა. ეს არის დასდებლები მწუხრის აუშვა თუ ფალო ავტავისა თუ ლიტიასაზე და თუ სტიქარონის დასდებლები. ასევე ცისკარში არის სტიქოლოგიის შემდგომი წარდგომები, საცისკრო კანონი, რომელიც ცხრაგალობად შეიძლება განვიხილოთ კიდე და იშლება, ასე ვთქვათ, სტრუქტურა მისი განფენილია ცხრაგალობით, რომლებიც თვითონ თავთავისუფლად თითოეული გალობა 14 ტროპრად ან ზოგიერთ შემთხვევაში 16 ტროპრად, ალბომის დღესასწაულზე 22 ტროპრად სრულდება საოცარი, ასე ვთქვათ, მრავალმხრივია და მოცულობითია ეს ნაწილი. და ასე შემდეგ, ეს საგალობლები ძირითადად ჩაწერილია წიგნებში, რომელსაც ეწოდება დღის წიგნები, დღის საკითხავები. ჩვენ მთელი წლის მანძილზე სხვა საუბარში შევეხებით ამ მასალასაც. მთელი წელიწადი იყოფა სამ ნაწილად, იმის დამიხედვით შვიდეულის დღის რომელი წიგნი გვაქვს მსახურებაში გამოყენებული.
პირველი პერიოდი ეკა ზატიკის პერიოდი, როცა ზატიკი იკითხება ტრიოდიონ ზატიკი ქვია ამ პერიოდს, მეორე პერიოდი არის ყველაზე დიდი წლის მანძილზე პარაკლიტონის პერიოდი. ჩვენ ახლა პარაკლიტო ამ დღევანდელ დღეს და 97 ულში პარაკლიტონის პერიოდში ვიმყოფებით, თუმცა მოდის მომდენო კვირა მეზვერის საზაფარისობის კვირა, როცა ჩვენ უკვე გავშლით მარხვანს პარაკლიტონთან ერთად, კვირაობით უკვე მარხვანიც წაიკითხება, მესამე პერიოდი მარხვანი არის. Anu tematurat ეს ჰიმნოგრაფიული მასალა, თუმცა იმის და მიხედვით რომელ პერიოდში ვარ, სხვადასხვა წიგნია მსახურებაში გამოყენებული. Მთელი წლის მანძილზე დაახლოებით 2/3 შეიძლება წელიწადისა, 8 თვე, 8.5 თვე შეიძლება გამოყენებული იყოს პარაკლიტონი ყოველდღიურ მსახურებაში. პარაკლიტონი ანუ რვახმათა, როგორც ქვია ამ წიგნს. Მისი შემდგენლები ძირითადად არიან მერვე საუკუნის გამორჩეული მამები, იონე დამასკელი განსაკუთრებით, ხირსი მამა და მისი პლეიადის წარმომადგენლები, თუმცა მანამდეც მოღვაწეობდა ანატოლი კონსტანტინოპოლელი პატრიარქი, მისი საგალობლებიც შემოტანილია მწუხრის დასტებლებში კვირის მსახურებაზე და ასე შემდეგ. Anu, ეს არის ჰიმნოგრაფიული მასალა. Რაც შეეხება მესამე ციკლს, მესამე ციკლი ჩვენ გვაქვს წლიური ციკლი, რომელიც ვთქვით, რომ არის თვე და რიცხვის მიხედვით ფიქსირდება და ამ თვე და რიცხვის მიხედვით ჩვენ გვაქვს ყოველ დღე რომელიმე წმინდანის, ან წმინდანთა რომელიმე ჯგუფის და უშუალოდ მოწამეების კონკრეტული თუნდაც საქართველოს ჩვენი ადგილობრივი ეკლესიის მიხედვით ვთქვათ, ჩვენ რო გვაქვს ზოგჯერ ისეთი ასე ვთქვათ მასშტაბური მოხსენიება წმინდანებისა, თუნდაც ოქტომბრის თვეში, ძველი სტილით ოქტომბრის ბოლოს, ჩვენ გვაქვს 100,000 მოწამის ხსენება, გვაქვს 6,000 მოწამის ხსენება ბერებისა დავით გარეჯში, რომ მოწყვიდეს და ასე შემდეგ. Და რაც შეეხება ზოგადად ამ წმინდანების მსახურებას, ჩვენი წმინდა ეკლესია განასხვავებს რანგობრიობის თვალსაზრისით. Არის ზოგიერთ შემთხვევაში მცირე წმინდის მსახურება, არის სულ 6 რანგია დღესასწაულებისა და თვე და რიცხვის მიხედვით ფიქსირებულია რომელ დღეს ვის ხსენება, მათი მომდევნო მსახურება 1 წლის შემდეგ შესრულდება. Წიგნი, რომელშიც ჩაწერილია მათი მსახურებები, იწოდება თვენად, თვენი ქვია და ჩვენ გვაქვს საზიარო თვენი მსახურებაში ჩართული გამოყენებული, რომელშიც საზოგადო მსახურებებია წმინდანთა დასების მიხედვით მოცემული, ან გვაქვს კიდე გამოკრებილი თვენი, როგორც უწოდებენ ჩვენი ასე ვთქვათ ლიტურგისტები, და ეს გამოკრებილი თვენი იწოდება ასევე სადღესასწაულოდ, რომელშიც მხოლოდ მაღალი რანგის დღესასწაულებია ჩაწერილი. Და რეგულირდება ასე ვთქვათ ტიპიკონი სწორედ ამ სამი ციკლის მსახურებით. უმეტეს შემთხვევაში წლის განმავლობაში ერთ დღეს სამივე ციკლი ერთდროულად ჩართული. Ანუ დღეღამური ციკლიც არის კვირის შვიდეულის ციკლიც და არის წლიური ციკლის მსახურებაც ერთად ჩართული. Ჩვენ სხვა დროს შევეხებით უკვე ამ თემის კავშირით ამ თემას, რომ ზოგიერთ შემთხვევაში ეს სამი ციკლი არ არის მსახურებაში ჩართული და მხოლოდ ორი ციკლია, რომელი არ იქნება მსახურებაში გამოყენებული, რა შემთხვევაში არ იქნება ის მესამე დატოვებული და როდის იქნება გამონაკლისი დღეები, ამას უკვე მომდევნო საუბრის დროს განვიხილავთ. Ამით ფიქრობ, რომ დღევანდელი საუბარი დავასრულოთ. Მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისათვის.